მე მინდა მადლობა გადავუხადო ევროსაბჭოს გენერალურ მდივანს ბატონ ალენ ბერსეს საქართველოში ჩამომგზავრებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის მისი ვიზიტი საქართველოში. ჩვენ გვქონდა ძალიან მეგობრული, ძალიან პროდუქტიული შეხვედრა და რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე და ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, საქართველოსა და ევროსაბჭოს თანამშრომლობაზე. ბუნებრივია შევთანხმდით იმაზე, რომ გაგრძელდება ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა ჩვენს ქვეყანასა და ევროსაბჭოს შორის. 90-იანი წლებიდან მოყოლებული ჩვენ გაკავშირებს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა და რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესია, რომ ეს თანამშრომლობა მაქსიმალურად აქტიურად გაგრძელდეს. პირადად ბატონი გენერალური მდივნის როლი ამაში არის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ ქვეყანას ექნება პირადად ბატონი ალენ ბერსეს მხარდაჭერა ყველა მიმართულებით. დიდი მადლობა. თუ არის კითხვები, მსაგერგებას. გისალმებით, ნინო არღლიანი, ტელეკომპანია იმედი. ბატონ პრემიერო, დავიწყებ ამ შეხვედრით. იყო თუ არა განმარტება საუბარი თქვენის მხრიდან იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც საზოგადოებას 28 ნოემბერს ამცნეთ და როგორი იყო მისი პოზიცია კონკრეტულად იმაზე, რომ 2028 წლამდე ჩვენ არ გავაკეთებთ განაცხადს მოლაპარაკებების გახსნასთან დაკავშირებით. და ასევე მინდა გკითხოთ, ბევრი კითხვაა და თქვენი ოპონენტები განსაკუთრებით აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ არალეგიტიმური მთავრობა არავინ არ მიულოცა და ასე შემდეგ. ეს შეხვედრა ასრულებს ამ ტიპის განცხადებებს თქვენი შეფასებით? თვითონ შეხვედრის დეტალებზე მე რა თქმა უნდა ვერ ვისაუბრებ, გამომდინარე იქიდან რომ შეხვედრა წარიმართებოდა დახურულ ფორმატში, თუ ბატონ ალენს ექნება სურვილი რომ თავად განმარტოს დეტალები, რა თქმა უნდა მას თავისუფლად შეუძლია ამის გაკეთება, მაგრამ შეხვედრა იყო დახურული და აქედან გამომდინარე დეტალებზე ვერ ვისაუბრებ. ერთ-ერთი რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ ჩვენ ვესაუბრეთ, რა თქმა უნდა, გენერალურ მდივანს ჩვენ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით განვმარტეთ, რა თქმა უნდა, ჩვენი გადაწყვეტილების მიზეზები, რაც შეეხება მის რეაქციას, ამაზე, რა თქმა უნდა, მან თავად უნდა ისაუბროს, თუ ექნება გენერალურ მდივანს ამის სურვილი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ შეხვედრა დახურული იყო და ამიტომ დეტალებზე ჩვენ არ გვაქვს საუბრის უფლება. რაც შეეხება მთლიანად ვიზიტის შინაარსს, ამაზე ჯობია რომ საზოგადოებამ გამოიტანოს საკუთარი დასკვნები, აქაც მოვერიდები რაიმე კონკრეტული განმარტების გაკეთებას. სპეკულაციებს ლეგიტიმაციაზე არ უპასუხებთ? ზოგადად სასურველი იქნება, რომ ასეთი სპეკულაციები არ განივრცოს პირველ რიგში ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. სპეკულაციები არ შედის ჩვენი ქვეყნის ინტერესებში. სხვა თემებზე გადავალ, თქვენ შეთავაზებაზე, დიალოგზე იყო თუ არა გამოხმაურება ვინმეს მხრიდან, ან ხომ არ იგეგმება ასეთი შეხვედრა უახლოეს დღეებში? სამწუხაროდ არა, უკვე დაახლოებით 2 კვირაა, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ვადასტურებთ საკუთარ მსაობას დიალოგისთვის. ნებისმიერ ადამიანს, გულწრფელ ადამიანს შეუძლია მოვიდეს და გავმართოთ საჯარო თუ არასაჯარო დისკუსია. ხო, გუშინ გამოეხმაურე მაგალითად შოთა არღულაძის განცხადებას ამასთან დაკავშირებით, მასაც შეუძლია წამოიყვანოს ნებისმიერი ადამიანები, ვისაც ენდობა, ვის მიმართაც აქვს ენდობა კომპეტენციის კუთხით, მათ შორის გავმართოთ საჯარო დისკუსია ყველა საკითხზე. დისკუსია არის ერთადერთი გზა, რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ ჩვენ ერთად დავიცვათ ჩვენი ეროვნული ინტერესები, თუ ვინმეს კითხვები აქვს, რა თქმა უნდა, ეს კითხვები ღიად უნდა გაერჩეს, ეს არის საუკეთესო საშუალება იმისათვის, რომ ერთად განვაგრძოთ ზრუნვა ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე. ჩვენი მხრიდან კვლავაც შემიძლია დავაფიქსირო ღიაობა ნებისმიერ ფორმატში ასეთი დისკუსიისთვის. ასევე მინდა გკითხოთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების მინისტრების გადაწყვეტილებაზე ლურჯი პასპორტების შეზღუდვასთან დაკავშირებით. თქვენ გუშინ ისაუბრეთ, რომ გითხრათ რეალურად რა დგას ამ ამბის უკან და რას ნიშნავს ასეთი ტიპის შეზღუდვა? რეალურად თავადაც განიმარტა, მათ შორის მედიის წარმომადგენლების მხრიდან, უცხოელების მხრიდან, რომ არსებითად სიმბოლური დატვირთვა აქვს ამ ნაბიჯს. თუმცა ჩვენთვის ეს არ არის მხოლოდ სიმბოლური ნაბიჯი, ეს არის ღიად ანტიქართული გადაწყვეტილება, რაც არის ძალიან სამწუხარო. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალი წლიდან ასეთი ანტიქართული გადაწყვეტილებები არ იქნება მიღებული ევროპული ინსტიტუტების მხრიდან. ასევე მინდა სანქციებზე, რადგან საუბრობდით შეზღუდვებზე, მინდა ასევე გკითხოთ სანქციებთა სიაში, სანქცირებულთა სიაში, რომელიც რამდენიმე ქვეყანამ გამოაქვეყნა, არა მხოლოდ პოლიტიკოსები, არამედ ოჯახის წევრებიც ფიგურირებენ. ეს რას ნიშნავს თქვენთვის? ერთი ეს აბსურდია, მაგრამ სამართლებრივი თვალსაზრისით ეს ნიშნავს ნებისმიერი პრინციპის
უარყოფას, რაზეც ტრადიციულად იდგა სამართლებრივი სახელმწიფო. არსებობს სუბიექტური შერაცხვის პრინციპი, რაც არის ერთ-ერთი წამყვანი პრინციპი სამართალში და როდესაც ამას უარყოფ, მაშინ სამართლებრივი სახელმწიფოდან პრაქტიკულად არაფერი რჩება. ეს არის ძალიან მძიმე პროცესი, რაც წარიმართება შესაბამის სივრცეში, შესაბამის ქვეყნებში, ეს ანგრევს, რა თქმა უნდა, სამართლებრივ სისტემებს და იმედი მაქვს აქაც, რომ მომავალი წლიდან ვითარება რადიკალურად შეიცვლება. არაფერი კავშირი არ აქვს ასეთ გადაწყვეტილებებს ევროპულ ღირებულებებთან და ევროპულ სამართლებრივ პრინციპებთან, რასაც ასწავლიდნენ ევროპულ უნივერსიტეტებში 20 წლის წინ, 30 წლის წინ, იმისთვის ხაზის გადასმა, ნებისმიერი ასეთი გადაწყვეტილება არის სამართლებრივი თვალსაზრისით სრულიად აუხსნელი ასეთი გადაწყვეტილებები. ასევე გაფართოების ანგარიშთან დაკავშირებით მაქვს კითხვა. ანგარიში ადასტურებს ევროკავშირის მზაობას ხარი დაუჭიროს ქართველი ხალხის ევროპულ გზაზე ინტეგრაციას და იმეორებს სერიოზულ შეშფოთებას მთავრობის მიერ არჩეულ კურსთან დაკავშირებით. ასევე ანგარიში ვკითხულობთ, რომ ევროკავშირის საბჭო საქართველოს ოფიციალურ პირებს მოუწოდებს სასწრაფოდ დაუბრუნდნენ ევროკავშირის გზას. როგორია თქვენი შეფასება? მე დარწმუნებული ვარ, რომ სრულად იცნობთ ამ პაკეტს და ის გზავნილები, რაც დოკუმენტშია, რის თქმის საფუძველს გაძლევთ. პასუხი არის ძალიან მარტივი. გახსნან მოლაპარაკებები, ხოლმე ვაძერთ ხელს. რასია საერთოდ საუბარი? ნახეთ რა მხოლოდ აბსურდში არიან შესული. მოგვიწოდებენ და ნაბიჯის გადმოდგა არ უნდათ. მათ ხარეს არის რეალურად ბორთი. გახსნან მოლაპარაკებები, ვაძერთ ხელს. რომელ დაბრუნებაზეა საუბარი? აი ნახეთ რა მხოლოდ აბსურდში არიან ეს ადამიანები შესული. ძალიან სამწუხაროა რა თქმა უნდა ეს მდგომარეობა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ევროკავშირის სივრცეში. ბოლო კითხვა, მინდა კითხოთ მაკეინის ინსტიტუტის საქართველოში საპროტესტო აქციებზე წერს ასეთ რამეს. სასწაულია, რომ ჯერ არავინ მოკლეს, თუ მკვლელობა მოხდება მთავრობის ავაზაკების მიერ პოლიტიკური გარემო კიდევ უფრო არასტაბილური შეიძლება გახდეს. რასთან გვაქვს საქმე? ეს არის მაკეინის ინსტიტუტის და ზოგადად ასეთი ადამიანების ოცნება. მათ ვერ მიაღწიეს საწოდოს, მათ როგორც ჩანს ამ დღეების განმავლობაშიც ჰქონდათ ქართული მსხვერპლზე, თუმცა საბოლოო ჯამში 5 დღეში ძალიან მარტივად შეძლო ჩვენმა სამართალდამცავმა სისტემამ დაპირისპირებოდა სისტემურ და უხეშ ძალადობას, რომელსაც ხედავდით თბილისის ქუჩებში და ყველაფერი დასრულდა მადლობა ღმერთს, არათუ მსხვერპლის გარეშე, არამედ რაიმე განსაკუთრებული გართულების გარეშე. მაკეინის ინსტიტუტის ოცნებებს ახდენა არ უწევია. მოგესალმებით, სალომე უერთაშვილი, რუსთავი 2. ბატონო ირაკლი, მე კითხავთ სალომე ზურაბიშვილის ევროპარლამენტში სიტყვით გამოსვლასთან დაკავშირებით. პირველ რიგში რა სიგნალია ის, რომ ის ევროპარლამენტშია სტრასბურგში და ამის პარალელურად მაინტერესებს მის განცხადებას. თქვენ როგორ შეაფასებთ, როდესაც ის ამბობს, რომ ჩვენ თქვენგან ველოდებით მხარდაჭერას, პირველ რიგში პოლიტიკურ მხარდაჭერას. სალომე ზურაბიშვილი აღარ არის საინტერესო, ორი კვირაც აღარ აქვს მას დარჩენილი პრეზიდენტის თანამდებობაზე. 29 დეკემბრიდან მთლიანად დაკარგავს უკვე აქტუალობას, შესაბამისად მის ამ აქტივობებზეც არ მინდა განსაკუთრებული აქცენტის გადატანა. და კიდევ ერთი შეკითხვა ეხება იმ განცხადებებს, რომელიც გააკეთეს იტალიის, ესპანეთის და რუმინეთის საგარეო უწყებებმა. ისინი ამბობენ, რომ მათ სრულად დაუჭირეს მხარი საგარეო საქმეთა საბჭოს 2 დღის წინ მიღებულ გადაწყვეტილებას. ამაზე რა შეფასება შეგიძლიათ თქვენ გააკეთოთ? მადლობა ამ შეკითხვისთვის. თქვენი ცით რომ ამ თემას მოყვა სპეკულაციები, მე გავაკეთებ შენ განცხადება 5 ქვეყანას გადავხადე მადლობა ქართული ხალხის მიმართ ხარდაჭერისთვის და გუშინ აქედან 3 ქვეყანა ჯიუტად ამტკიცებდა, რომ ქართული ხალხის მიმართ ხარდაჭერა მათ აზრადაც არ გაუვლიათ. სინამდვილეში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ მაგალითად ქალბატონი კაია კალასის განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ უნგრეთი, სლოვაკეთი, ლუქსემბურგი, მე არ მიხსენებია სამწუხაროდ ლუქსემბურგი და ლუქსემბურგსაც ეკუთვნის როგორც ჩანს მადლობა თუ არ უარყოფენ საკუთარ პოზიციას, მადლობა ეკუთვნით ქართული ხალხის მიმართ ხარდაჭერისთვის. კაია კალასმა განაცხადა, რომ იყო უნგრეთი, სლოვაკეთი, ლუქსემბურგი და რამდენიმე სხვა ქვეყანა, რომელიც წავიდა სანქციების წინააღმდეგ და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მადლობა ამ ქვეყნებს მხარდაჭერისთვის. რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, ჩვენ რა ინფორმაცია გვქონდა, მაგალითად რომ ავიღოთ რუმინეთი, იგივე არის ერთ-ერთი ჟურნალისტი, რადიო თავისუფლების ევროპული ბიუროს ჟურნალისტი, რომელსაც ძალიან ხშირად ეყრდნობა ხოლმე ქართული მედია, ეს არის ბატონი შოზვიაკი, რომელმაც დაადასტურა რომ რუმინეთი იყო ერთ-ერთი ვინც ავიდა სანქციების წინააღმდეგ. თუმცა მე ნახეთ რომ გუშინ პირველი რუმინეთი აიძულეს რომ საწინააღმდეგო პოზიცია დაიფიქსირებინა, ეს არავის უგვირს
თქვენ ნახეთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოსაც კი რუმინეთში შეაცვლევინეს გადაწყვეტილება ერთ დღეში. გამოვიდა ბატონი მეთიუ მილერი, რომელმაც პრაქტიკულად მუქარი შემცველი განცხადება გააკეთა რუმინეთის საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართ. მან განაცხადა, რომ დაიშებოდა ყველა, ვინც დაუპირისპირდებოდა რუმინეთში ევროპულ და ევროატლანტიკურ ღირებულებებს და ეს გააკეთა სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების კონტექსტში. მეორე დღეს ადგა საკონსტიტუციო სასამართლო აატრიალა საკუთარი გადაწყვეტილება და გააუქმა რუმინეთში საპრეზიდენტო არჩევნები. თან სრულიად, ასე ვთქვათ, განუსაზღვრელი საბაბით საუბარი იყო იმაზე, თუ არ ვცდები, რომ ასე ვთქვათ, Twitter-ში დაფიქსირებული გარკვეული აქტივობები ქმნიდა აღქმას, რომ გარეჩ არავის მოზე ჩატარდა რუმინეთში არჩევნები. ანუ პირდაპირ გავრცელდა მუქარა მეთიუ მილერის მხრიდან და მეორე დღეს საკონსტიტუციო სასამართლო რუმინეთში შეცვალა მთლიანად რადიკალურად თავისი გადაწყვეტილება. ხან ფონზე არავის უკვირს, რომ რუმინეთს გააკეთებინეს იმის საპირისპირო განცხადება, ვიდრე იყო მათი ქმედება საქართველოსთან მიმართებით. იგივე ეხება ესპანეთს და იტალიას, აქაც საჯარო წყაროებში, მსგავს წყაროებში ვრცელდებოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ იტალია და ესპანეთი უპირისპირდებოდნენ სანქციების იდეას და ამას დაემთხვა ჩვენი წყაროებიდან მიღებული ინფორმაცია. შესაბამისად, ჩვენ გავაკეთეთ განცხადება, რომელიც ძალიან სანდო და საიმედო ინფორმაციას ეყრდნობოდა, თუმცა ნახეთ, რომ ამასაც მოყვა ოპოზიციის მხრიდან სპეკულაციები. მე კიდევ ერთხელ მინდა გადავუხადო მადლობა ყველა იმ ქვეყანას, რომელმაც ქართულ ხალხს დაუჯერა მხარე საბჭოს ხომაზე. გამარჯობა, რუსუდან დუმაძე, ტევე პირველი. ამ თემაზე გავაგრძელებ. შეგიძლიათ მითხრათ რა ინფორმაციას დაეყრდენით, როცა მადლობა გადავუხადეთ ამ ხუთ ქვეყანას და მათ შორის იმ სამს, ვინც უარყო სანქციების წინააღმდეგობა. პრინციპში უკვე გავეცი. სანდო წყაროვინ არის ელჩს დაეყრდენით ოფიციალურ პირებს, თუ რა ინფორმაციაზე დაყრდნობით იცით, რომ საბჭოზე განსხვავებული პოზიცია ჰქონდათ. კიდევ ერთხელ, კაია კალასმა განაცხადა შემდეგ, რომ იყო უნგრეთი, სლოვაკეთი, ლუქსემბურგი და რამდენიმე სხვა ქვეყანა, რომელიც წავიდა სანქციების წინააღმდეგ. მერე რუმინეთს რაც შეეხება, თქვენმა კოლეგამ ბატონმა ჟოზუეკმა, რომელსაც ხშირად ეყრდნობით ხოლმე და ყველა ეყრდნობა, დაადასტურა ეს ინფორმაცია რუმინეთთან დაკავშირებით, თუმცა კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ წინასწარ ნათქვამი ჟოზუეკის მიერ და არა საბჭოს პირველი რუმინეთს წინასწარ ნათქვამი იყო და არა საბჭოს შემდეგ. პირველი რუმინეთს გააკეთებინეს საპირისპირო განცხადება. თუმცა კიდევ ერთხელ გამიმერებ, რუმინეთში საკონსტიტუციო სასამართლოსაც კი წააღებინეს უკან მანამდე ნათქვამი და არავის გაუგვირდება, რა თქმა უნდა, მთავრობის მხრიდან საკუთარი პოზიციის უკან წაღება. მე მაინც მინდა რუმინეთსაც გადავუხადო მადლობა ქართველი ხალხის მხარდაჭერისთვის. ჩვენ გვქონდა სანდო და საიმედო ინფორმაცია და ამ ინფორმაციის საფუძველზე გავაკეთეთ ეს განცხადება. კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი ყველა ქვეყანას ქართველი ხალხის მხარდაჭერისთვის. შეგიძლიათ კაია კალასის გარდა და იოზუეკის გარდა საკუთარი წყაროები, თუ კი ამის შესაძლებლობა გაქვთ, გითხრათ. ელჩზე, რუმინეთზე გასაგებია, რომ კალასის განცხადება მოგისმენიათ, თუმცა იტალიაზე და ესპანეთზე გითხარით, საიდან გაიგეთ? ჩვენ გვაქვს უფლება, რომ ეს წყაროები არ დავაკონკრეტოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გაემერებ. ისინი იტყუებიან ახლა, როცა საგარეო საქმეთა მინისტრები წერენ, რომ დეზინფორმაცია თქვენ გაავრცელეთ. ეს საინტერესო. კაია კალასმა დაადასტურა კონკრეტი სლოვაკეთი, ლუქსემბურგი და რამდენიმე სხვა ქვეყანა, რუმინეთთან დაკავშირებით იყო საჯარო წყაროებში ინფორმაცია, იტალია და ესპანეთთან დაკავშირებით ჩვენი წყაროებიდან მიღებულ ინფორმაციას. ეს არის რაც შემიძლია გითხრათ. ესპანეთსა და იტალიასთან დაკავშირებით საჯარო წყაროებში წინასწარ იწერებოდა მათ შორის მედიაში, რომ ისინი ეწინააღმდეგებოდნენ, ანუ საჯარო წყაროებში იწერებოდა ეს. ანუ ევროკავშირის სახელმწიფოებს ეს ქვეყნები დაუპირისპირდნენ, წინააღმდეგობა დასწიეს, რომ ქვეყნის როგორ არ არის საინტერესო. ბატონო ირაკლი, ტვიტერზე თქვენს განცხადებას აწერია, რომ თქვენ მოიტყუეთ. და ლინკებია სამი ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროების ოფიციალური წერილები, რომ თქვენ არასწორად გამოიტანეთ ინფორმაცია. ამიტომ მინდა გკითხოთ, ნახეთ, თუ ეს ქვეყნები წინააღმდეგობას წერდნენ და დასანქცირების წინააღმდეგნი იყვნენ, ახლა საკუთარი თავის წინააღმდეგ მიდიან? კი, წნეხი განხორციელდა. ანუ ასეთი წნეხი თავად დაძლიეს, წინააღმდეგობა გაუწიეს და ახლა საკუთარი თავის წინააღმდეგ გამოდიან. ხო, წნეხის. და რატომ შეიძლება თქვენ დაგიჯეროთ, როცა სამი ქვეყანა ერთი და იგივე სამბობთ, რაც იყო ფაქტი. თქვენი სურვილის მიხედვით შეგიძლიათ დამიჯეროთ ან არ დამიჯეროთ. ეს თქვენი გადასაწყვეტია, დემოკრატია. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ესპანეთი, იტალია და რუმინეთი დღეს ამ განცხადებებით იტყუებიან.
არ მინდა მე ასე თქვა, არ მინდა თქვა, ამას რეალურად იყო წნეხი, რის გამოც მოუწიათ იმ პოზიციის უკან წაღება, რაც დააფიქსირეს საბჭოს. და შეგიძლიათ ამას ტყუილი დაარქვათ, მაგრამ მე არ მინდა ამას ტყუილი დავარქვა. და რას დაარქვათ? არც ეს მათი არჩევანია, მათი გადაწყვეტილება, მათ შეუძლიათ ეს ასე გააკეთონ, მაგრამ ფაქტები არის ეს. ფაქტი არის ის, რომ მათ დააფიქსირეს სანქციების საპირისპირო პოზიცია, კიდევ ერთხელ მადლობა მათ ქართული ხალხის მხარდაჭერისთვის, მერე მოუწიათ ამ გადაწყვეტილების სხვანაირად წარმოჩენა. ეს არის რა თქმა უნდა მათი გადაწყვეტილება. მე ამას ვერც ტყუილს ვერ დავარქმევ და ვერც ვერაფერს. თქვენ შეგიძლიათ დაარქვათ ამას ტყუილი, მაგრამ მე ამას ტყუილს ვერ დავარქმევ. ქართველი ხალხის მხარდამჭერი და სანქციების საწინააღმდეგო პოზიცია დააფიქსირეს, ამის გამო გადაუხადეთ მათ მადლობა და არა სიტყვებით ქართველი ხალხის მხარდაჭერისთვის. ხომ აი დასაწყისში თქვენ რაღაცნაირად სხვაგვარად სცადეთ ამის წარმოჩენა. თითქოს თქვენ მადლობას უხდიდით ქართველი ხალხის მხარდაჭერისთვის და ისინი საწინააღმდეგოს ამბობდნენ. თქვენ ეს ქვეყნები მოიხსენიეთ უნგრეთთან და სლოვაკეთთან ერთად და მადლობა გადაუხადეთ მათ იმის გამო, რომ ქართული ოცნების წინააღმდეგ სანქციებს არ ემხრობოდნენ, ხომ? და ეს უარყვეს მათ. ეს ძალიან კაფეო თქვენ მინდა უბრალოდ იმიტომ რომ თქვენ დასაწყისში თქვით რომ აი ქართველი ხალხის მხარდაჭერა უარყვესო და ასე არ ყოფილა. ძალიან კაფეო თქვენ ის თქვენც მინდოდა. სანქციების არ დაწესება ნიშნავდა ქართველი ხალხის მხარდაჭერას. მათ შორის იმ პირველ რიგში 1,100,000-ზე მეტი ამორჩელის მხარდაჭერას, რომელმაც ქართულ ოცნებას მიცა ხმა ამარჩენებს. შესაბამისად, სანქციების არ დაწესება ნიშნავდა ქართველი ხალხის მხარდაჭერას. ძალიან კაფეო თქვენ ის თქვენც მინდოდა. ხართ თუ არა დარწმუნებული რომ დღეის მდგომარეობით ქართულ ოცნებას 1,100,000 ამომრჩეველი თუ კი ეს არჩევნების შედეგი აბსოლუტურად მართალია ხართ თუ არა დარწმუნებული რომ ეს რიცხვი ისევ შენარჩუნდა 28 ნოემბრის შემდეგ რადგან თქვენ წინასაარჩევნოდ ამ ამომრჩევლებისთვის არც ერთხელ გითქვამთ რომ ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესს დღის წესრიგიდან მოხსნიდით და ღირსებით ევროპისკენ იყო თქვენი სლოგანი და ეს საპირისპირო თქვენს ამომრჩეველს. გეტყვით, გუშინ მოგვიტანეს ზუსტად სოციოლოგიური კვლევის შედეგები და ჩვენი რეიტინგი არის უცვლელი, ანუ იმეორებს იმას, რაც ჰქონდა ბოლო კვლევაში არჩევნების წინ. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ჩვენს განცხადებას. არსებითად არაფერი შეცვლა. როგორც ვიბრძოდით ჩვენ 26 ოქტომბრამდე, ასევე განვაგრძობთ ბრძოლას იმისათვის, რომ ღირსებით შევიდეთ ევროკავშირში. და რა განცხადებაც გაკეთდა 28 ნოემბერს, ეს ნიშნავდა ზუსტად ამას. ჩვენ გვინდა მხოლოდ ღირსებით, მხოლოდ შვიდებით და მხოლოდ კეთილდღეობით გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. 28 ნოემბრის გადაწყვეტილება იმეორებს ზუსტად იმ სლოგანს, რა სლოგანითაც აგვირჩია ჩვენ ქართულმა ხალხმა 26 ოქტომბერს. ღირსება გულისხმობს პირობების გარეშე დალოდებას, როდის შემოგთავაზებენ და თქვენ ხელს მოაწერთ? არა, ღირსება ნიშნავს იმას, რომ როცა მოლდოვას აძლევენ კანდიდატის სტატუსს და საქართველოს არა, შენი პოზიციები კაფეოდ უნდა დაიცვა. მოლდოვას ახებდნენ მახსოვს პროგრესის გამო. და ჩვენ საერთოდ პროგრესი არ გქონდა პირობების შესრულების პროცესში. როგორ უნდა შემოგთავაზონ და ჩვენ ხელი როგორ უნდა მოვაწეროთ? აბა მოლდოვის პროგრესი რა იყო? ტელევიზიების მე მახსოვს რომ ამ სამ ქვეყანას შორის საქართველო იყო ქვეყანა, რომელსაც უფრო რეგრესი ჰქონდა ან არანაირი პროგრესი საბოლოო შეფასებით დოკუმენტში, ვიდრე მოლდოვას და უკრაინას. ჩვენ რაზე ჰქონდა პროგრესი? არასწორი. მოლდოვის პროგრესი. რომელი პირობაა შესრულებული? გეტყვით რაც იყო მოლდოვის პროგრესი. არ მაინტერესებს, საქართველოს მაინტერესებს. რომელი პირობაა შესრულებული? თქვენ ხომ ამბობთ? მოლდოვას გეტყვით. ღირსებით ხომ მივდივართ ბატონო? რომელი პირობა გაქვთ შესრულებული, რომ მოლაპარაკება გაგვიხსნან და თქვენ დათანხმდეთ? ჩვენ მოლდოვით დავიწყებ და მე გადავალ საქართველოს. მოლდოვის პროგრესი გეტყვით. ტელევიზიების დახურვა, პარტიების აკრძალვა, ეს არის მოლდოვის პროგრესი. არ დატოვეს არც მედია პლურალიზმი, არც პოლიტიკური პლურალიზმი. ჩემიან DST-ს წევრებად, სანქციები არც მათ დაუწესებიათ, კორუფცია არის აღვავებული, მოლდოვაში არის ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა ევროპაში. ეს არის მოლდოვის პროგრესი. რაც ხდება საქართველოს. საქართველო აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ შესრულდეს ის ვალდებულებები, რომელიც არის გათვალისწინებული ევროინტეგრაციის გზაზე, მათ შორის განუწყვეტლივ ვაგრძელებთ მუშაობას იმისათვის, რომ ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებები შევასრულოთ DCFTA-ით გათვალისწინებული ვალდებულებები. ჩვენ რეალურად 2028 წლისთვის შესრულებული გვექნება ორივე მიმართულებით ვალდებულებების 90%-ზე მეტი. აი ეს არის საქართველოს გზა და მოლდოვას შევადაროთ კიდევ ერთხელ ჩვენი ქვეყანა.
ეს ვალდებულებები საკმარის რომ ყოფილიყო დამატებითი პირობები არ გვექნებოდა ალბათ მოლაპარაკების ეტაპზე გადასასწრებო. ეს არის ფაქტი. CESCO არ დაუთმეთ ოპოზიციას, სასამართლო სისტემა არ დაუთმეთ ოპოზიციას. არავინ არ გთხოვდა თარიღი. იგი მაგას ეთხოვდნენ, ვეტინგი იყო ეგ და CESCO-სთან დაკავშირებით ითხოვდნენ რომ CESCO უნდა დაგვეთმო ოპოზიციისთვის და CESCO-ს უნდა დაეკარგა დამოუკიდებლობა. და სასამართლოსთან რატომ ამბობთ რომ ევროკავშირში გვინდა? თუ ევროკავშირი ამას გთხოვთ რომ დაუთმეთ, მაშინ რატომ გვინდა ევროკავშირში? იმედი გვაქვს რომ ყველაფერი შეიძლება ევროკავშირში. კარგი, ერთი კითხვა მაქვს აი დიალოგზე, რომელზეც საუბრობთ ეს დღეებია, რომ მუდამ ხართ მზად. მოქალაქეები გამოდიან დასაწყისში თქვენ სპეცრაზმი დაუპირისპირეთ ამ ადამიანებს და 1000 გვარად წარმოაჩინეთ ეს პროტესტი, რომელიც 21 დღეა გრძელდება ქუჩაში. უმოქმედოა საპატრულო პოლიცია, როცა ადამიანებს აკავებენ, ან არაფორმალური პირები, ყველაზე რბილად ვიტყვი, ადამიანებს თავს ესხმიან, მათ შორის ჟურნალისტებს. 500-მდე ადამიანია დაკავებული და არ ვიცი უვნებელი რამდენია ამ 500 შორის. უმეტესობა საუბრობს ძალადობაზე პოლიციის მხრიდან. დაკავების დროს, დაკავებიდან იზოლატორამდე და იზოლატორში. მაქვს ასეთი კითხვა, რა დიალოგზე საუბრობთ მათთან? მათი მხრიდან დიალოგი თუ კი იქნება, მოთხოვნა არის ასეთი: დაკავებულები გაათავისუფლეთ, ახალი არჩევნები დანიშნეთ. იმიტომ რომ არათუ არჩევნების ჩატარებაზე აქვთ მათ კითხვები, არამედ იმაზე, რომ თქვენ გადაწყვეტილება, რომელსაც აპროტესტებენ 21 დღეა, გაახმოვანეთ არჩევნების შემდეგ, საკუთარ ამომრჩეველსაც მოატყუეთ. მათ არ დაპირდით, რომ ევროკავშირში გააჩერებდით ინტეგრაციას. არ გაჩერებულა ამიტომ მათი მხრიდან არის ორი მოთხოვნა. თქვენ დიალოგზე რა მომენტში წარმოგიდგენიათ ბოლო კითხვას? აი, კრიზისი ალბათ აღიარებთ, რომ ეს ქვეყანაში კრიზისია, რა წერტილია, რა მომენტია თქვენ მიერ დანახული, როცა თქვენ იძულებული იქნებით, ან მოგიწევთ, რომ პროტესტთან თუ დემონსტრანტებთან იყოთ დიალოგში. ნახეთ, წინადადებაში თქვით 10 ტყუილი, რაც ძალიან დასანანია ჩემთვის. ჩამომითვალეთ. გეტყვით, პირველი ბოლოდან რო დავიწყოთ, ევროინტეგრაცია არ გაგვიჩერებია. ეს არის ჩვეულებრივი ტყუილი. ჩვენ თქვით, რომ ჩვენი მხრიდან არ დადგება დღეს ეს რიგში მოლაპარაკებების გახსნის საკითხი, ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს ევროინტეგრაციის შეჩერებას. ეს არის ერთი ტყუილი. რაც შეეხება თვითონ თქვენ შეფასებას, დღეს ეს რიგში აღარ გვაქვს ევროინტეგრაციის პროცესი. არა, დღეს ეს რიგში არ დადგება მოლაპარაკებების გახსნა. ხო, და ეგ სხვადასხვა რამეა, ევროინტეგრაციის შეჩერება ეგ არ არის. მაგდენ უნდა გესმოდეთ. რაც შეეხება აქციებს. აქციებთან დაკავშირებით ევროინტეგრაცია არასდროს არ შეჩერდება ჩვენი ქვეყნის, რაც უნდა სურვილი გქონდეთ, რა თქმა უნდა, ევროინტეგრაციას თქვენ აჩერებთ. დღის წესრიგიდან მოხსენით საკითხით, რომ საქართველოს ევროინტეგრაცია არ შეჩერდა. ტყუილი თქვით ამასთან დაკავშირებით, ტყუილი თქვით ამასთან დაკავშირებით, ტყუილი თქვით. რაც შეეხება აქციებს. ნახეთ, თქვენ არაგვი სუბიექტური ხართ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წარმოადგენთ ზუსტად იგივე პოლიტიკურ ძალას, რომელიც ცდილობდა მაიდნის მოწყობას, ხო, რუსთაველის გამზირზე. 500 კაციანი ძალადობრივი დაჯგუფება მოქმედებდა პოლიციის წინააღმდეგ, ცდილობდა პარლამენტის შენობაში შეჭრას და რა თქმა უნდა, ამ 500 კაციანი ძალადობრივი დაჯგუფების განეიტრალებას ჭირდებოდა შესაბამისი ზომების მიღება, მათ შორის შესაბამისი ადამიანების დაკავება, ხო? უმეტესობა არის ადმინისტრაციული წესით დაკავებული და დაახლოებით 30 კაცი არის სისხლისამრის საქმე აღსრული, ხო? იყო უამრავი დანაშაული ჩადენილი ამ ძალადობრივი ქმედებების დროს, იყო უხეში სისტემური ძალადობა. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ ყველაფერს დაუპირისპირა პროპორციული ძალა. ეს ხო საერთო სურათი, რა თქმა უნდა, იყო ინციდენტები, იყო გადაცდომები, მაგრამ არსებითად შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქმედებდა პროპორციულად უხეში სისტემური ძალადობის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, მარტივი არ იყო ამის განეიტრალება, როდესაც 500 კაციანი ორგანიზებული ექსტრემისტული დაჯგუფება, ძალადობრივი დაჯგუფება მოქმედებს პოლიციის წინააღმდეგ, ამას სჭირდებოდა ზომების მიღება და ზუსტად ეს ზომები მიიღო შინაგან საქმეთა სამინისტრომ. რა თქმა უნდა, როდესაც 500 კაციანი ძალადობრივი დაჯგუფება მოქმედებს, ასეთ დროს თავიდან ვერ აირიდებ ადამიანების დაშავებას, დაშავდნენ სამწუხაროდ როგორც პოლიციელები, ისე მომიტინგეები. ეს არის ძალიან სამწუხარო. თითოეულ დაშავებულ ადამიანზე პასუხისმგებლობა ეკისრება თქვენს პოლიტიკურ პარტიას, კოლექტიურ მართლმსაჯულებას. სულ სხვა კითხვა დაგისვით. შეგეძლოთ იმაზე მოგეპასუხოთ. მაგრამ ამაზე დიალოგს კი ბატონო. კარგი, რახან შეჩერდით, ამაზე გკითხავთ და მე დიალოგზეც მიპასუხეთ. თუ 500 კაციანი დაჯგუფება დააკავეთ და პოლიცია დაუპირისპირდა პროპორციული ძალით. პირდაპირ ეთერში რომ ვნახეთ ჟურნალისტებზე თავდასხმა ვინ დააკავეთ.
ეგ სხვა თემაა, ხო? მაგაზე გამოძიება დაწყებულია და შეგიძლიათ შესაბამის უწყებებთან მოიგითხოთ ინფორმაცია გამოძიების მიმდინარეობის თაობაზე. ასევე პოლიციელებთან და მეც გითხულობ, კი. ასევე ჟურნალისტებს პირდაპირ ეთერში თავს დაესხნენ, რომ მოიგითხეთ, რა გაიგეთ? კი, ყველაფერი მოიგითხეთ, თქვენ მიმართეთ შესაბამის უწყებას ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება დიალოგს. დიალოგთან დაკავშირებით ჩვენ არ საუბრობთ მოძალადეებთან დიალოგზე. ჩვენ საუბრობთ გულწრფელ ადამიანებთან დიალოგზე, რომლებიც მათ შორის გამოდიოდნენ რუსთაველის გამზირზე და აპროტესტებდნენ ჩვენს გადაწყვეტილებას. არა მოძალადეებთან, არამედ ყველა გულწრფელ ადამიანთან, მათ შორის რომელსაც აქვს ძალიან მძაფრი პროტესტის განცდა, დღესაც, ხო? მათთან ვართ მზად დიალოგისთვის, არა მოძალადეებთან, არამედ ყველა გულწრფელ ადამიანთან, მაგრამ ხედავთ, რომ იმდენად ძლიერია ბულინგი, ისინი ვერ ახერხებენ ამ შეთავაზებაზე დადებითი პასუხის გაცემას. ეს არის ლიბერალური ფაშიზმის ერთ-ერთი გამოვლინება, რაც სამწუხაროა ძალიან. ბატონო ირაკლი, გულწრფელ ადამიანებს იქ ძალიან ბევრს ნახავთ მოვიდნენ ღია. ისინი გესაუბრებიან ხომ პროტესტ გამოთქვამენ 21 დღეა. გესაუბრებიან, მოვიდნენ. რუსთაველის გამზირზე დგანან და გეუბნებიან, რომ ორი მოთხოვნა მაქვს და ორი მოთხოვნის გამო დგავარ 3 კვირა აქ. მოვიდნენ. და მოთხოვნა აქვთ ეს თქვენი გადაწყვეტილების გამო დადგნენ ქუჩაში და ითხოვენ დაკავებულები გაათავისუფლეთ, ახალი არჩევნები ჩაატარეთ. ბატონო ირაკლი, რა უნდა გითხრან? მეტი რა დიალოგი უნდა წამოვიდეთ თქვენთან? ეს ხო არ არის მოვითხოვდა შეასრულა, ხო? კი, თქვენ გამოიწვიეთ პროტესტი, თქვენ შექმნით ეს კრიზისი. ერთი წამით. არა, კრიზისი თქვენმა ძალადობამ შექმნა, 5 დღით შექმნით კრიზისს, ჩაგევარდათ მაიდანი და კრიზისი აღარ არის. ხო 1000 კაცის ვერ შეკრებეთ გუშინ 4 პარტიამ და 11-მა ყველაზე მდიდარმა NGO-მ. ანუ დამთავრებულია ეს ყველაფერი, მაგრამ ამ პირობებშიც კი ჩვენ ამბობთ რას, როცა ითხოვ რაღაცას უნდა დაასაბუთო. მობრძანდნენ აქ მოთხოვნებით და დაასაბუთონ მოთხოვნები. ვიმსჯელოთ ამასთან დაკავშირებით. ამას ხო ალტერნატივა არ აქვს, დისკუსიას ხომ არ აქვს ალტერნატივა. რატომ არ მოდის მოვიდეს 10 კაცი, გინდათ პირდაპირ ეთერში, გინდათ ეთერის გარეშე, როგორც უნდათ. აი რა უდგას ამას წინ? 10 კაცი მოვიდეს აქ. ღიან კარი მათვის ნებისმიერ ფორმატში, საჯაროში, არასაჯარო. რატო ვერ მოდიან, იცით? იმიტომ რომ სიმართლე არის ჩვენს ხარეს. ვიცით რატომ არ ხდება ეს პროცესი, ვიცით რაც თქვენ კითხულობთ, ჩვენ ასევე კითხვებს ვამთ მათთან. როცა მოქალაქეებს, ვინც გამოხატავენ პროტესტს და მათ ქართული ოცნება ესაუბრება მხოლოდ ერთი ენით, ძალადობის ენით, როცა ადამიანებს აკავებენ, ასახიჩრებენ, როცა ჟურნალისტებს ძალადობენ, ეს არის თქვენი დიალოგის ენა მათთან და შესაბამისად მათ ვერ წარმოუდგენიათ თქვენთან რაიმე დიალოგი გარდა მოთხოვნების წამოყენების. მათ არ წარმოუდგენიათ, რომ თქვენ რაიმე პროცესში ახლოთ მათ მიმართ თქვენი პარტიის სახელით ისაუბრეთ, მაგრამ ხალხის სახელით რატო საუბრობთ? აი, აბსოლუტურად ხალხის სახელით საუბრობ, 3 კვირა ამ ხალხს ვესაუბრები მხოლოდ. ამიტომ ვცდილობ, რომ მათი პოზიცია გავახმოვანო. დემოკრატიული წესით აგირჩიეს ეთყობა და ხალხის სახელით საუბრობთ, ხო? არა, მათ ვისაც ვესაუბრები, იმათი სახელით ვესაუბრებით. მარტივად არის საქმე. როცა ადამიანი ძალადობს, იმას უპირისპირებს ძალას და ეს მოხდა ზუსტად რუსთაველის გამზირზე, ხო? შინაგან საქმეთა სამინისტრო მოძალადეებს დაუპირისპირა ძალა. ვინც არ ძალადობს, იმათთან ჩვენ ვართ მზად დისკუსიისთვის. რა არის აქ გაუგებარი და რა უდგას ამას წინ? თუ გონიათ რომ მართლები არიან, რატომ არ მოდიან, რატომ ვერავინ ვერ გაბედა? აქ მე შოთა არველაძე ვახსენე კიდევ ერთხელ. დიდ პატივისცემ, როგორც ფეხბურთელს, იყო გამორჩეული ფეხბურთელი, ხო? საქართველოს ნაკრებში. თქვა მან, რომ აი არავინ არ ესაუბრება ხელისუფლებიდან ხალხს. მოვიდეს თვითონ შოთა არველაძე. დიდი პატივისცემით ვიმეორებ ამას. წამოიყვანოს ვის კომპეტენციაშიც არის დარწმუნებული. 10 კაცი წამოიყვანოს. ვის აი რატო არ მოდიან? თან თქვა მანამდე სინანულით, რომ რომ ჩახვიდეთ ამ ადამიანებთან. აი ისეთი პროტესტია, რომელსაც არ ყავს ორგანიზატორი, არ ყავს ინიციატორი. ორგანიზატორი არ ყავს, როგორც კი შევედი. არ ყავს არც წამყვანი და არც ის, ვინც დაანონსებს, რომ დღეს პროტესტი. ადამიანები თავისით იკრიბებიან და შეიძლება ვერც მოხერხდეს რამდენიმე ადამიანის შერჩევა. იმდენად ჭრელია ეს ხალხი. 1000 კაციც არ არის. ჩახვიდეთ მათთან, გაიარეთ. ნახე, იცით რა ფიქრები აქვთ და რა აზრები აქვთ ამ ადამიანებს. ისინი მართლა წუხან, ბატონო ირაკლი. მოვიდნენ და ისაუბრონ. აი რა უდგას წინ 10 კაცი მოვიდეს და ისაუბრონ. თქვენ ჩადით და ესაუბრონ. ხომ მართალი ხართ? ნახეთ 1000-მდე კაცი იყო გუშინ შეკრებილი და აქედან 100 კაცი ტელევიზორში რო ნახოდი, პარტიული სახე იყო. პარტიული სახეები იყვნენ 100 კაცი მინიმუმ, რაც მე ვიცანი ამ 1000-დან. სადმე ჩავიდე, ვისთან ჩავიდე, ლევან ხაბიაშვილთან ჩავიდე თუ სოფო ჯაფარიძესთან თუ ვისთან ჩავიდე, რა უნდა იმას რა ქვია ამ ხალხს, რა ქვია ასეთი ტიპის აქციაზე თუ მართლა გულწრფელი აქციაა, ხო?
1000 კაცია შეკრებილი და აქედან მინიმუმ 100 რას დაუთვალე პარტიული სახე იყო. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ამიტომ კიდევ ერთხელ სათქმელად ვამბობ ამასაც რა გინდათ. ამიტომ ნახეთ როგორ არის რა უდგას წინ დისკუსიას. ხო მარტივი რაღაცაა. ვამბობთ რომ მოვიდეს 10 კაცი, 12 კაცი, 7 კაცი, რამდენიც უნდათ, ვინც უნდათ, რა ფორმატშიც უნდათ, საჯარო, არასაჯარო, დავილაპარაკოთ ადამიანურად ნებისმიერ საკითხს, იმიტომ არ მოდიან. რომ ძალიან კარგად იციან ყველაფერი. სიმართლე არის ჩვენს ხარეს და არა მეორე მხარეს. ეს არის რეალობა არჩევნებთან დაკავშირებითაც და ყველა სხვა საკითხთან დაკავშირებითაც, ევროინტეგრაციის თემასთან დაკავშირებითაც. გამარჯობა, პირველი არხი მანიტერებზე მოიცემ ევროპარლამენტში პრეზიდენტის გამოსვლას დაუბრუნდები სალომე ზურაბიშვილის ეკონომიკის დროს საქართველოში მიმდინარე მოვლენები 1921 წელს შეადარა და ამასთან განაცხადა, რომ საქართველოში 26 ოქტომბრის არჩევნების სისტემურად გაყავდა, ეს ქართულ ოცნებამ დახვეწილად გააკეთა ამბობს პრეზიდენტი და პროცესი დაიწყო კანონმდებლობის შეცვლით. რა არის თქვენი პასუხი? არ ვიცი, ახლა აბსურდულია მის ხოლმე განცხადება, სალომე ზურაბიშვილი აღარ არის აქტუალური, რაღა დარჩა, კვირანახევარი დარჩა თანამდებობაზე. შესაბამისად, არის მძიმე ემოციური მდგომარეობაში, ვერ ელევა საკუთარ სკამს. მე ესე ადამიანის სკამს იჭირებოდეს პირველად ვნახე. ასეთი ემოციური დამოკიდებულება ქონდა საკუთარი სკამის მიმართ, როგორც აქვს სალომე ზურაბიშვილს, მართლა პირველად ვნახე. ვერ ელევა საკუთარ თანამდებობას და შესაბამისად აქვს მძიმე ემოციური მდგომარეობა, კადრულობს ყველაფერ უგადრებელს. ეს არის რეალური შეფასება და დანარჩენი საინტერესო საერთოდ აღარ არის. 29 დეკემბრის შემდეგ, ინაუგურაციის შემდეგ მოვლენების განვითარებას როგორ ველოდებით, როგორც სალომე ზურაბიშვილი, ასევე ოპოზიცია არ აღიარებს არც საპარლამენტო არჩევნების შედეგებს და არც საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს. თავი ის არის, რომ მათი რესურსები გავანულეთ. ძალადობრივი რესურსი, ყველანაირი რესურსი არის განულებული, აქედან გამომდინარე, რეალურად ვერანაირ ზიანს ვერ მიაყენებენ ისინი დემოკრატიულ პროცესს. მოხდება ინაუგურაცია, თანამდებობას დაიკავებს ახლად არჩეული პრეზიდენტი ბატონი მიხეილ ყავილაშვილი, გაგრძელდება საპარლამენტო მუშაობა, მთავრობა განაგრძობს საკუთარი პროგრამის შესრულებას, ეს იქნება ის პროცესი, რომელიც გაგრძელდება 29 დეკემბრის შემდეგაც. ბოლო კითხვას დაგისვამთ მარკეინის მისიის განცხადების სხვა ნაწილთან დაკავშირებით. ამ განცხადებაში საუბრობენ იმაზე, რომ საკმარისი არ არის სანქციები ამერიკამ და ევროკავშირმა კოორდინირებულად უნდა იმოქმედონ და არ უნდა მოხდეს მთავრობის ლეგიტიმაცია და აღიარება. ჯერ კიდევ არჩევნები არ იყო ჩატარებული, როდესაც მარკეინის ინსტიტუტმა დაანონსა არჩევნების დელეგიტიმაცია. ცხადია, რაც იყო მათი სცენარი და რაც იყო მათი მიზნები, პირდაპირ ჰქონდათ ასახული საკუთარ ანგარიში ჯერ კიდევ არჩევნებამდე მაიდნის სცენარი. ისი განხორციელებაც რეალურად დაიწყეს, ხო? ამ პერიოდის განმავლობაში და არჩევნების მეორე დღიდან დაიწყეს ქუჩების გადაკვეთა, მოედანს კეტავდნენ და ასე შემდეგ, ხო? ეს სცენარი რაც ეწერა მარკეინის ინსტიტუტის ანგარიში, პირდაპირ ამოქმედეს რადიკალური ოპოზიციის და NGO-ების ხელით. ახლა საუბრობენ მსხვერპლზე, საუბრობენ სანქციებზე. ეს არის ყველაზე ექსტრემისტული ძალები, რომლებიც არიან საქართველოში ნეგატიური სცენარების განვითარებით დაინტერესებული. მე იმედი მაქვს, რომ განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში 20 იანვრიდან ბევრი რამ შეიცვლება, რადიკალურად შეიცვლება და საქართველოს მიმართ დამოკიდებულება იქნება არა უსამართლო, არამედ სამართლიანი. მოგესალმებით, ტელეკომპანია პოსტები ნუცაკორიშნა და ბატონო ირაკლი, საქართველოს ხელისუფლებამ სტრასბურგში მორიგი გამარჯვება მოიპოვა, როგორი არის თქვენი შეფასება? ხო, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე იყო, თქვენ იცით, რომ კონკრეტული ადამიანები, აფხაზები ჯიოდნენ საქართველოს წინააღმდეგ და ასევე რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ და მხოლოდ რუსეთის ფედერაცია გაამტყუნა სტრასბურგის სასამართლომ და მთლიანად გაამართლა საქართველოს სახელმწიფო ქართული მხარე. რა თქმა უნდა, გაიმარჯვა სიმართლე, მაგრამ ასევე უნდა ხაზი გაესვა იუსტიციის სამინისტროს როლს ამ საქმის მოგებაში. მადლობა მინდა გადავუხადო თითოეულ საჯარო მოხელეს, თითოეულ ადამიანს, რომელიც იცავდა ჩვენს ინტერესებს სტრასბურგის სასამართლოში, რომელთა დახმარებითაც საბოლოო ჯამში გაიმარჯვა სიმართლე. მარკეინის ინსტიტუტი გამოთქვა მსუხლს, რომ მსხვერპლი არის, აი მაგალითად ამ ნაწილზე უფრო დამატებითი კომენტარი რომ გავაკეთოთ. ხო, ეს მათი რეალურად ოცნება იყო, მათ უნდათ მსხვერპლი ეხილათ რუსთაველის გამზირზე. ეს არის ზუსტად მაიდნის სცენარის გამეორება, თუმცა მათთვის დაგეგმილზე ადრე ჩაიშალა მაიდნის სცენარი, 5 დღის თავზე მთლიანად აღმოიფხვრა ძალადობა, განეითვალა ძალადობრივი რესურსი, შესაბამისად ყველაფერი დასრულდა არა ისე, როგორც ოცნებობდა მარკეინის ინსტიტუტი, არამედ ისე, როგორც ეს შედიოდა ქართული ხალხის ინტერესებში.
ქაოსის გეგმის დასასრული ახლოვდება. ხელისუფლება ამბობს, რომ გადატრიალების მეოთხე მცდელობა